მოგილოცა თითოეულ თქვენ თაგანს და მართლაც დღევანდელი დღის სახელი მიგვითითებს იმისათვის, რომ ჩვენში მოხდეს სულიერი ფერისცვალება, ჩვენში მოხდეს აღდგენა იმ ყოველი წუთიდან, ყოველი წამიდან, რომლიდანაც ჩვენ ხვდებით, რომ შევცოდეთ და დავაშავეთ. ჩვენ ვიცით, რომ საქართველო არის ყველას ოჯახი, საქართველო არ არის დანაწევრებული, არ არის ეპარქიებად კი არის დაყოფილი, მაგრამ ეს ყველას გულის ტკივილი არის, ყველას ჭრილობა არის საქართველოს ნებისმიერ ტერიტორიაზე შესრულებული ცოდვა და უჯულოება. ეს თითოეული ჩვენთაგანის ჭრილობა არის, რომელსაც უნდა მოვლა, რომელსაც უნდა პატრონობა. და მე მინდა გითხრათ, რომ ყველამ კარგად ვიცით, თუ რანაირი ხერხები ვცდილობს ბოროტი, რომ შემოიტანოს ჩვენ ქვეყანაში უთავმოყარეობა, და ეს უთავმოყარეობა არის ამოფარებული უკომპლექსობაში, რომელი უკომპლექსობას დღესდღეობით მოდაში არის შემოსული, ვითომ და ჩვენი უკომპლექსობა არის თანამედროვეობა, ჩვენი უკომპლექსობა არის ევროპელობა, და მე მინდა გითხრათ, ზუსტად ამ უკომპლექსობაში არის დამალული და დაფარული უთავმოყარეობა და ცოდვის მიმართ მიდრეკილება. ჩვენ არ გვაქვს უფლება არამთუ მარტო სასულიერო პირებს, არათუ ეკლესიას. ეკლესია არის თითოეული თქვენთაგანის გულში, ეკლესია არის ის ნათელი, რომელი ნათელიც არ შეიძლება, რომელიმე ნივთის ქვეშ ამოვდოთ, რომელიმე საჭიროებისათვის გამოვიყენოთ. ეკლესია იყო ყოველთვის ის ლამპარი, რომელიც ყველა სიბნელეს ანათებს. ეკლესია არის ის ნათელი, რომელიც არც ერთ სიბნელეს არ ტოვებს დაფარვას და სიბნელეში. და მე მინდა გთხოვოთ კიდევ ერთხელ მისი უწმინდესობის ლოცვა-კურთხევით და მეუფენო თქვენი ლოცვა-კურთხევით, რომ არ დავხუჭო თვალი, თუ ჩვენი ძმა იღუპება, ჩვენ არ ვიქნებით კარგად არასოდეს. ეს არის თითოეული ჩვენთაგანის ჩათვალე, ჩვენი ძმის, ჩვენი დის დაღუპვა. და ჩვენ ვეცადოთ, ჩვენი სათქმელი თქვათ, ჩვენ ვიყოთ მომწოდებელი, ხოლო სმენელმა გაიგოს აუცილებლად. ჩვენ შეიძლება პირდაპირ ვერ ხედავთ უფალს, მაგრამ მე მინდა გითხრათო, ჩვენ ყოველდღურად ხედავთ უფლის დიწყალობას ჩვენ ცხოვრებაში. და ეს მოწოდებაც იცოდეთ, რომ არის სიტყვა ღვთისა და ღვთის მოწოდება, იმიტომ რომ ეკლესია არის უფლის ხეული და უფლის სიტყვა და უფლის სიტყვის ქადაგებელი და განმარცხებელი. ღმერთმა დაგლოცოთ, ღმერთმა გაგახაროთ და ღმერთმა მოგწეს ძალა, რომ ვიცვალოთ ფერი და ამ წუთიდან შევძლოთ ახალი ცხოვრება. ვისაც ქონდა გადაწყვეტილი, რომ წასულიყო აი ამ უკომპლექსო და უთავმოყარეო ფესტივალზე მონაწილეობის მისაღებად, გთხოვთ, რომ თავი შევიკავოთ და არ მიცეთ იმის საშუალება, რომ ხვალდაზე კიდევ მოხდეს ასეთი მსგავსი. არის ძალიან ბევრი ვითომ და ფესტივალები, რომ არ მოხდეს საქართველოში შემოდინება და მოხდეს აღკვეთა თითოეული ჩვენი ნებით. ჩვენი ნების გარეშე არანაირი ფერისცვალება არ მოხდება, ჩვენი ნების გარეშე არანაირი გადარჩენის საშუალება არ იქნება. ვინაიდან უფალი ბრძანეს, თუ უკვე თუ გნებავსო, და ჩვენც უნდა ჩვენი ნება ჩვენი სურვილით და ჩვენი საქციელით უნდა გამოხატოთ, რომ ჩვენ გვინდა გადარჩენა ჩვენი ერის და ჩვენი ქვეყნის. ღმერთმა დაგლოცოთ, ღმერთმა გაგახაროთ და დღევანდელი დღის მადლი შეეძიოს ჩვენ სრულიად საქართველოს და სრულიად სამყაროს.